მოგესალმებით, მინდა წარმოგიდგინოთ კომპაქტური მაყალი დიპლომატი. მაყალის წონა არის 10 კილო, სიგრძე არის 42 სანტიმეტრი, სიგანე 38 სანტიმეტრი და სიმაღლე 5 სანტიმეტრი. მოდი ჩვენ ახლა გავხსნათ. ნახოთ. დამზადებულია 2 მილიმეტრიანი ლითონის მასალისგან. ნახოთ ახლა ჩვენ ესე. ეხლა დავუმაგროთ შამფურები. 6 შამფური ეტევა ამ მაყალზე. ნახეთ. ეს შამფურები მზადდება ჩვენთან საწარმოში. შეგიძლიათ შეხვიდეთ კომპანიის საიტზე შამფური G და აირჩიოთ თქვენთვის სასურველი პროდუქტი. აი ესე გამოიყურება უკვე მზად არის მაყალი წვადის შესაწვავად. როგორც ხედავთ, საკმაოდ კომპაქტურია, მისი გამოყენება შესაძლებელია როგორც საველე პირობებში, ასევე სახლში აივანზე.